ხა რომელი სოგოა? ნიღვია. ნიღვია, ღვერთების საჭმელი. შენ თუ ჭამ. არა. ხოდა ჯერ შენ გასინჯე. მე ვერ გავბედა ოქროებო. მართალი? რა მართალი კაცო. რა და სოგოა. იებო. ჯერ ამას ხვარ გავასინჯოთ. ე? მიუტანები კენდი სოკო. გაიგი და ბოშო. ნახე ერთი რა მოუვა. საცელოდნენ რაჭველები ორს არ ჩანს ბიკენტი. ბოლოს მარკოზმა ამოიოხრა და ერთი მაგიდე და ცავადინე რაც იქნება იქნება. ცები ასე იყოთქო, ფერა ვაშაგა. საიდან მოიგონებ ხოლმე ახლა მაგაშა? თუ საიდან გიანან აჯახი უთხრიშები ბანჯგულიან თავში გაცა. ბიგენტი რა ვარი ძაღლუკა. მოგდა ძაღლუკა. გამოდი ზაროკ. ზაროკ. დაშები რომანოზა? შენ გინდა რომ მოიწამლობი? მიწონა თუ უნდა მოიწამლო? ძაღლუკა რომ მოკვდა? კი, მოკვდა უბედური. მანქანა დაეჯახა. მანქანა? კი. მანქანა? ხო.